Ale nie ma to wchód. Ej, tu to mamy Zé, robočíci, má se chlap, si stavě od rody sa cúpať císt. Nezadé, sú prosím. Ჩვენ 2018 წელს ხვდებით საკმაოდ მომზადებული. Რა თქმა უნდა, გვაუნებელთა ბრძოლის გამოცდილებაზე როცა ვსაუბრობთ, ჩვენ ყავდა მოწვეული ყველა წამყვანი ექსპერტი, თუმცა ყველა ამბობდა, რომ გამოცდილება აქ კონკრეტულ სიტუაციაში როგორ იმოქმედებს გვაუნებელი, აქ უნდა დააგროვდეს. ანასეულის ცენტრში, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი აყალიბებს ასეთ ლაბორატორიას. ეს აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ ბიოლოგიური ბრძოლის მეთოდები შევისწავლოთ კონკრეტულ ჩვენ გარემოში. იმიტომ რომ საბოლოოდ გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა მოხდეს იდენტიფიცირება ისეთი პარაზიტების, რომელიც დაარეგულირებს პოპულაციას ამ მავნებლის მხოლოდ. კი, ამისთვის დავიწყეთ ჩვენ მუშაობა.